ხათუნა აქტიურ შემოქმედებით ცხოვრების გზაგაქვს მოგვიყევი ვინ არის ხათუნა გოგებაშვილი ხათუნა გოგებაშვილია ერთი მხატვარი იყო წლები რომ აი ეს ეტაპები ძალიან რთული იყო ჩემ ცხოვრებაში მინდა გითხრა რომ ეს ყველაფერი არ იყო ადვილად მისაღწევია 3 წლიდან მინდა გითხრა რომ ხატავ 5 წლიდან ხატავ ზეთში პირველი ჩემი პედაგოგი იყო ციალა კანდელაკი შემდეგ 18 წელი თაზოხუცის შვილი მამზადებდა ჩემი მამობილი აგერ დახატული წყალს ზურა სამხარაძე ის იყო ჩემთვის ძალიან დიდი პიროვნება როგორც მხატვრობაში ისე ადამიანობაში გივითოიძე რადიშ თორდია შალვა მატუაშვილი ძალიან ბევრი ცნობილი მხატვარი რომელიც ჩემ სირგულ ტრიალებს და მეც მათ ირგვლივ ვიყავი ყოველთვის ყველაზე ძლიერები თუ ვინმე ყავს მე ვიყავი მათ გვერდით მათ გვერდით რო ყოფილიყავი, ჩავაბარე 93-ში აკადემიაში და აკადემიის შემდეგ მივდიოდი 5-5 საათი, 2-3 2 მინიმუმ უნდა შემომიარა სახელოსნოები და სანამ ყავას მომიდუღებდნენ, უცებ წევდი ხოლმე კილოს და რას რის შემდეგ ადებდნენ მაზოქს და როგორ კეთდებოდა ეს ყველაფერი. Ну, ამ ყველაფერს ვითვისებდი და ხანდახან შაყილით ამბობდნენ ხოლმე, რომ მეძახდნენ მაზოქის ქურდს. დავამთავრე აკადემია, ასპირანტურა და აგერ ეს არის ჩემი პორტფოლიო, მინდა გითხრა. და ხატვის სწავლების პროგრამა შევადგინე მთელი ბაკალავრია, მთელი 4 წელი. პარალელურად მაგისტრატურა. აი ნახე რამდენია, მესამე კურსი, მეორე კურსი, აგერ მესამე, მეოთხე კურსის პირველი სემესტრი. აბსოლუტურად მთლიანად შედგენილი მაქვს ხატვის სწავლების პროგრამა, რომელიც ძალიან ბევრს გამოადგება. შემდეგ უკვე ჩემს პორტფოლიოში არის ცნობილი ხალხის რეკომენდაციები და ამის შემდეგ გრძელდება პორტფოლიო. მიუხედავად იმისა, რომ დიდი ასაკის არ ხარ, უკვე შენი ისტორია გაქვს შექმნილი. იყო ბევრი გამოფენა, პერსონალური, 12 პერსონალური და 15 ჯგუფური გამოფენა. ასევე გაქვს შენი სტუდია. აი მოგვიყევი ამ სტუდიაზე. სტუდია შექმენი სულ არაფრიდან, ნულიდან დავიწყე, დავამთავრე ასპირანტურა, გავაკეთე ის, რომ გავხდი ასისტენტ პროფესორი და რა ვქნა მე მინდა უკვე პედაგოგის სტატუსი მაქვს და მინდა გავაკეთო და ის სრულიად ნოლიდან დახმარებებით ესე გავაკეთე ჩემი წიგნიც სიყვარულიდან სიყვარულამდე და ესე რა ეტაპზეა ეს სტუდია ანუ რამდენი მე 11 წელია არსებობს ამ ეტაპზე არის 12 ბავშვი ჩემ სტუდიაში ასევე მათთვისაც ზრუნავ გამოფენების მხრივ ყოველ წელს უკეთებ მე 11 გამოფენას უკეთებ ამ წელიწად დიპლომებიც მიიღეს ჩემმა ბავშვებმა მხატვართა კავშირის და საკმაოდ წარმატებულები არიან იმიტომ რომ 10-12 14 წელს ბავშვები უკვე ყიდიან თავის ნამუშევრებს საზღვარგარეთ მინდა გითხრა და არსებობს სტუდიები ლიკა, სადაც არასწავლიან აკადემიურად. აი აქ ხდება აკადემიური სწავლება. აი ხელში მიიღავს ქართველი მხატვრები, სადაც არის შენი ნამუშევარი შესული, აი ეს ნამუშევარი. ეს დაიბეჭდა არ იყო სხვათა შორის და მადლობა ცისანამ ჭედლიძეს მხატვართა კავშირის თავმჯდომარეს, რომ მოაბა ამას თავი. და გააკეთა მხატვართა კავშირმა მუდამ ხარძიებაში რაღაცა ახალი მიმდინარეობა მხატვრობაში გარდა მხატვრობისა კიდევ აი ვზივართ მაგიდასთან ჩვენს წინარი მაგიდა რომელიც ასევე შენ გაკეთებულია ჩაპლინი თავისი სანათით აგერ სირაქლემას კვერცხებით ხო გაკეთებული აი მოგვიყევი ძირთადად რას მოიცავს ეს შენი შემოქმედებითი ცხოვრება რას აკეთებს ხათუნა გოგებაშვილი პირადად მე ფერწერი პირველ რიგში. მართალია ფერწერა თვითონ არ არის ერთფეროვანი და მით უმეტეს იმპრესიონიზმი. ძალიან მოცულობითია, მაგრამ ყველგან მინდა რომ რაღაცა ჩემი ჩავაქსოვო. მიყვარს შერეული ტექნიკით მუშაობა, მიყვარს რაღაცა განსხვავებული სკეთება. და რა ვიცი, მე მგონი გამომდის კიდეც და უფრო საინტერესო ხდება ჩემს სახლში მოსვლა უფრო
სილამაზია მეტი და ყველაფერი რომ შენი ხელით არის ნაკეთი, მე მგონი ლამაზია. მე მაგათად კლასიკის გარეშე ვერ ვხატავ. არაცდებობს ჩემთან თუ არ არის შოპენი, ბახი, რახმანინოვი, მოცარტი ჩართული, ფიზიკურად ვერ მუშაობ, იმიტომ რომ ეს ერთმანეთში ჯაჭური რეაქციით არის გადაბმული. და მინდა გითხრა, რომ შეიძლება ადამიანმა მოიტყუოს, მაგრამ არანაირად არ მოიტყუება და ვერ მოიტყუება მხატვარი და ზოგადად ხელოვანი, იმიტომ რომ ის თავის პოეზიაში, მხატვრობაში რა მდგომარეობაშიც არის, მთლიანად აქსოვს აი ამ თავის შემოქმედებას. და ცუდ ხასიათზეა, კაკ ხასიათზეა, რაც წარმოადგენს და როგორი სოფხედელობა აქვს, მთლიანად შეგვიძლია აღიქვა, როგორც მუსიკაში, ის მხატვრობაში და ისე ლექსში. ლექსების წერა დავიწყე 10-12 წლის ასაკში, მანამდე ყველაფერი იწყებოდა, იყო და არა იყო, რათი ანუ ზღაპრებს წერდი თავიდან. ჩემ ლექსებში იგრძნობა, რომ მე მხატვარი ვარ, იმიტომ რომ აი უფრო სულიერი სამყარო სხვანაირად არის წარმოდგენილი, ფერთაგამა უფრო მეტად არის დომინირებული ჩემს ლექსებში და თბილისი რომ იყოს, თბილისზე ვარ გაგიჟებით შეყვარებული. ეს არის ჩემი სახელოსნო, მინდა გითხრა. აქ მოღვაწეობ. ეს არის ჩემი ოჯახი, რომელიც ძალიან მიყვარს. ჩემი მეუღლე ერეკლე წიწივაძე, ეს მე და ეს მარიამი და ამას რო ვხატავდი, ფიქრობდი რომ მეოთხე მინდოდა მყოლოდა, იმიტომ რომ სამი გოგო უკვე მყავს. ახლა ეს ახალია, მინდა გითხრა, ჩვენ დავბრუნდებით ესეთი თემაა. ხო და აი ხა რაღაცა ისეთი წყდიადი მორევშია, ეს რაღაცას ვაკეთებ და არ არის დასრულებული ჯერ. და შეგვიძლია გავაგრძელოთ ეს შენი დაუსრულებელი ნამუშევარი და ნახოთ თუ როგორ ხატავს ხათუნა გოგებაშვილი. კი ბატონო, კი ბატონო. ხათუნა, რატომ გადაწყვიტე ამ თემაზე მუშაობა? ვიცი, აი უცებ მომინდა და საერთოდ არ ვარ ორიენტირებული თუ რა მინდა თავიდანვე. გზნობას ავყვები ხოლმე და აი გზნობებში როგორც მოვა უცებ, თუ შეიძლება თუ მუზა არ მაქვს, შეიძლება 1-2 დღე ვერც ვიმუშაო. აი ესე რომ ინტენსიურად მუშაობდეს ადამიანი, შეიძლება 1 კვირა აქედან არ გამოვიდე. რასაც ვაკეთებ, ეს არის აზრობრივი ხატვა. აბსოლუტურად უნდა იცოდე რა გინდა და შემოდიხარ და აკეთებ იმას და ეს უნდა იყოს მოცულობითი პერსპექტივაც უნდა ქონდეს, ფერთა ჩრდილებია, ეს სადაც ნათელი წერტილია და საიდან მოდის, ეს ყველაფერი აზრობრივად ხდება და როდესაც ადამიანებთან ხარ, უკვე გეფანტება ეს აზრი და შეიძლება ის საერთოდ არ გამოვიდეს, რაც შენ გინდა. ანუ გარემო, რომელიც ხათუნა გოგებაშვილს სჭირდება. რა თქმა უნდა, პარალელურად ხა, არა, კლასიკა და კლასიკასთან ერთად მეც რო ყვები ხოლმე, მაშინ საერთოდ გიჟდები. ხო და ჩემო მეუღლე მიცის ხოლმე, ხანდათ ხან თქმა, როცა გაბრაზდება ჩემზე, გიჟი ხარ და გიჟი რო არ ვიყო მეოთხარი, ესეთი ემოცია არ შეიქმნებოდა მეოთხარი. ეს ფერებს რა დატვირთვაქვს შენ შემოქმედებაში? ვიყენებ უფრო აი ცერულიუმს, ოხრას, ოხრაზალაწისტი რო იტყვიან, ოხრას პლაშნოი, უმბრაჟონი, აი უფრო თბილი ფერები მიყვარს და ცივი ნაკლებად. ტიპაჟიც ეგეთი ვარ. შენი ხასიათი, განწყობა, ემოცია აისახება შენს ნამუშევრებზე? ყველა პროფესიონალი მხატვრის ტილო აისახება მის პიროვნებაზე. ჩემთვის ხელოვანი ხალხი ყველაფერია და ჩემთვის ძალიან ბევრს ნიშნავს ხელოვნება და პირველ რიგში მხატვრობა და ესეთი ჩემ წიგში დაწერილი მაქვს ძირითადად მხატვრებზე და ეს წიგნია რა, სიყვარულიდან სიყვარულამდე. ორაგი შრისფერი დღეებია, სივრცემ ჩააბნელა ყველაფერი, ნისლმა გადაფარა რუხი ტილო, ისეც აღარ ჩანდა ზედ ნათელი, თითქოს დარდიმანდი მოერიად ფეხებს, გზად გაკრულებს მთის ალში, იქნებ ვარსკვლავიც რომ მოეწყვიტათ, აღარ ყოფილიყვნენ ბნელ კარავში. ორა უცნაური დღეებია, ჭკნარი უგრძნობელი გახდა სივრცეც, მაგრამ უცებ შუქი მოეკიდა ტილოს
დაღონებულ სანთლის წილზე. Სხივმა გადიქროლა ფერთა ხევში, ფუნჯმა ცეკვა-ცეკვით იხსნა გარსი, ისე უმოწყალოდ აშავებდა განწირული იყო როგორც მრწამსი. Მაგრამ ერთი სხივი იმედს ბადებს, რათა მოეფერო სტილოს ალში, გნობის შობა წოდეს ასიაღდგა, ერთი ნაპერწკალიც ჩასწვდა მასში. გოსანს გოსნობისა ესმის მუდამ, მხატვარს სივრცობრივი აქვს ხედვა, წყვდიაც ხასიათში უნდა პოვნა, რათა ანარეკლი ჰქონდეს მელთან. Და ზუსტად ამას ვაკეთებ მხატვრები, ხასიათში პოულობთ ამ წყვდიაც. Და მეორე ლექსი მიყვარს, ძალიან ძალიან მოკლეა, წუთი სოფელი, აი იმიტომ მართლა წუთია ეს ჩვენი სოფელი და ძალიან ლამაზია, ძალიან ნოყიერია და ძალიან გვიჭირს ამ სოფელთან განშორება, მაგრამ აუცილებელია გარდასახვა ხო მეორე ცხოვრებაში. მაგრამ დაწერილი მაქვს ეს ლექსი, წუთი სოფელი. ღამე სულიერი, სუნთქავს მადლიერი, წლები წამიერი, მიდის კადნიერი, გოგო ტანიერი, ბიჭი ჯანიერი, ერთად წარმოსახა ღმერთთან კანიერი, ტბანი ხასიერნი, ცანი მადლიერნი, სივრცე განიერი, ისიც წამიერი. ხო და აი ასეთია ჩვენი შემოქმედება.